მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. როგორი ხართ და რანაირი ხართ მის თვალში? როგორი ხართ მის თვალში, ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად. მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნახოთ, პირველი, ეს არის პირველი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მეორე, რა არ მოსწონს მას თქვენში, აი ნახეთ, ამ სქემის მიხედვით იშლება. ხუთი შეკითხვა ასულ. რა არ მოსწონს მას თქვენში? მესამე, რა მოსწონს მას თქვენში, ეს მესამე. ესე იგი, მეორე არის რა არ მოსწონს მას თქვენში და მესამე რა მოსწონს მას თქვენში. მეოთხე, მისი მოქმედება თქვენს მიმართ. მეხუთე, რა გელოდებათ მასთან ერთად? რა გელოდებათ მასთან ერთად? ვნახოთ, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ფორტუნა ამოვიდა. ბედი, როგორც ბედი ერთმანეთის მიმართ, ისე ჩანხართ. აბა ვნახოთ კიდევ მეორედ დავადასტუროთ, რამდენად ბედი ხართ ერთმანეთის. ამ ურთიერთობაში წამყვანი არის მამაკაცი. აი, გინდათ თუ არ გინდათ, შეიძლება თქვენ ხართ ეს მამაკაცი. მოკლედ თქვენ მართავთ ამ ურთიერთობას. მეორე, რა არ მოსწონს მას თქვენში? ნახოთ, რა არ მოსწონს მას თქვენში? თქვენში რა არ მოსწონს? არ მოსწონს მბრძანებლობა, არ მოსწონს იმპერატორული ხასიათი, არ მოსწონს აი ზემოდან ყურება რა, აი რაღაცა ესეთი, რომ თქვენ გონიათ თქვენი თავი რაღაც მასზე უკეთესი და ასე შემდეგ, რაღაც გაქვთ ესეთი ხასიათი. შეიძლება სულაც ძალიან კეთილი ხართ და არ გინდათ რომ აწყენინოთ, მაგრამ ესეთი ხართ, გესმით, ესეთი ხართ. აბა ვნახოთ კიდევ, რამდენად დაადასტურებს ეს. აი რაღაც ისეთი შენიშვნები გაქვთ პირდაპირი, გესმით, პირდაპირი. საყვარელ ადამიანს ეს პირდაპირ არ უნდა მიანიშნოთ რამეზე. ხო, შეიძლება ითქვას, რომ აი ესეთი დამოკიდებულება თქვენს პარტნიორთან ხდება ხოლმე ხშირი, ну, უსიამოვნების მიზეზი. მერე თქვენ ნანობთ ამას, მერე თქვენ ფიქრობთ, როგორ შემოირიგოთ, როგორ ასიამოვნოთ. ხო, თითქოს თავის თავს, საკუთარ თავს ვერ პატიობთ რაღაცას, აი ესე. რა გიზიდავთ? ერთი ძალიან. რა გიზიდავთ მაში? რა გიზიდავთ მაში? რვიანის კვერთხები ამოვიდა. რვიანის კვერთხები, ეს არის პერსპექტივა, ეს არის პოზიტიურობა, ეს არის ცეცხლოვანი ტემპერამენტი და სხვათა შორის წარმატების შანსები მის მხარეს. წარმატების შანსები. ეს არის ნიჭიერი ადამიანი, თქვენ პარტნიორზე ვსაუბრობ. ეს არის ნიჭიერი, პერსპექტიული, კარიერისტი თავისებურათაც. არის კარიერისტი და ეს თქვენ მოგწონთ, რომ ესეთია. მეოთხე, მისი მოქმედება თქვენს მიმართ, ნახოთ. მისი მოქმედება თქვენს მიმართ. ეს ადამიანი, აი ეს თქვენი პარტნიორი არის ძალიან ჭკვიანი, აუჩქარებელი, დიპლომატი. აი ასჯერ რომ განსაზღვრავს, ასჯერ რომ გაცხრილავს სიტუაციას და მერე რომ გადმოდგავს ნაბიჯს, აი ესეთია, აუჩქარებელი. ცივი გონებით მოაზროვნე. არ არის ესეთი უცბად, ნაჩქარევად რომ გააკეთოს საქმე. მეხუთე, რა გელოდებათ მასთან ერთად, ნახოთ. რა გელოდებათ მასთან ერთად? ეხლა კაცებისთვის ცალკე უნდა ვთქვა აქ. მამაკაცებისთვის, აქ თქვენ ჩანხართ შეყვარებული კონკრეტულ პიროვნებაზე. აგას როგორი სიტუაცია, იცით, რაღაც ენერგეტიკული ძაფებით ხართ ერთმანეთთან დაკავშირებული. თქვენ
ძალიან დიდი გრძნობები გაქვთ მის მიმართ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ პიროვნებას უფრო სხვა მიდგომა სჭირდება, იცით? ეს პიროვნება არის უფრო ცივი, თქვენი პარტნიორი არის უფრო ცივი. Ну, რაღაცნაირი ის ვერ გამოხატავს თავის გრძნობებს, მაგრამ თქვენ მთლიანად იხარჯებით აი ამ გრძნობებში. რაც შეეხება ქალბატონებისთვის, ქალბატონებო, თქვენ რაღაცა არ მოგწონთ ამ ურთიერთობაში. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ დაღლილი ხართ თქვენი პარტნიორის აი ამ გრძნობებით, ძალიან მერყევი გრძნობებით. ხან ძალიან ცეცხლოვანია, ხან ძალიან მოსიყვარულია, ხან ცივია, ხან ცივი გონებით მსჯელობს, ხან მოკამათია. მოკლედ აი ვერ გარკვეულ ხართ როგორ უნდა მოიქცეთ. ესეთი ტიპია თქვენი პარტნიორი, ქალბატონებო. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც თქვენი პარტნიორი, როგორც იმპერატორი ისე ამოვიდა. ეს ადამიანი არის იმპერატორული ხასიათების მატარებელი. როგორც უნდა ისე უნდა იყოს. თუ არ იქნება ისე, ну, რა თქმა უნდა, ამას მოყვება უსიამოვნება. შეიძლება საბოლოოდ მაინც დაიყოლიოთ, იმიტომ ამ პიროვნებისთვის ეს ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ეს ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ითქვას ძვირფასიც. შეიძლება ჩვენ ვსაუბრობდეთ სერიოზულ ურთიერთობაზე, ოჯახის შექმნის წინა პერიოდზე. ესეც არ არის გამორიცხული. აი აქ, აი ეს არკანი რომ ამოვიდა, თქვენი პარტნიორი, რატო ჩანს აი ესეთი დაფიქრებული, ვნახოთ, მამაკაცებისთვის პირველ რიგში, მამაკაცებისთვის ვამბობ, თქვენი პარტნიორი რატო ჩანს ასე დაფიქრებული? ოთხიანის მონეტები ჩანს. თქვენი პარტნიორი გაგვირდებათ, იცით? გაგვირდებათ, რომ რამე შეცდომა არ დაუშვას თქვენთან მიმართებაში. თუმცა პატივს გცემთ, უყვარხართ, ძალიან დიდ პატივს გცემთ. ფიქრობს, ბევრს ფიქრობს, ოცნებებშია. არის თქვენ შორის ურთიერთობაში რაღაც ისეთები, ისეთი თვისებები, ისეთი ნიუანსები, რაც მისთვის მიუღებელია. მაგრამ თუ ადამიანი გამოეკიდება მინუსებს, რა თქმა უნდა, თქვენი ურთიერთობა ცოტა კითხვის ნიშნები იქნება. თუ გამოეკიდება მინუსებს, მაგრამ თუ პლუსებს გამოეკიდება, ანუ თუ დადებით, თქვენს დადებით თვისებებს უფრო მეტ პრიორიტეტს მისცემს, მაშინ რა თქმა უნდა, გავადვილდება ამ პიროვნებას თქვენთან ურთიერთობა. ისეთ რა არის, ხშირ შემთხვევაში კი არა, და საერთოდ ადამიანები ერთმანეთში უნდა ვხედავდეთ პოზიტიურ თვისებებს, პლუსებს, ანუ ხო, და მინუსებს ნაკლებად უნდა ვამჩნევდეთ. იმიტომ რომ მინუსები გვაქვს ყველას. ვინ ვართ უნაკლო? ვართ უნაკლო? თქვენ ხართ უნაკლო? მე არ ვარ უნაკლო. და არც თქვენ არ იქნებით უნაკლო. უნაკლო საერთოდ არავინ არ არის. აქ ჩანს გრძნობები, როგორი იცით, მერყევი, ტალღისებური, ხან სიცივია და ხან კიდევ ძალიან გზნებარე. რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები ამოვიდა აქ და ეს ურთიერთობა საჭიროებს გამუდმებულ, რა იცით, მუშაობას, რომ სულ უნდა იყოთ, როგორ გითხრათ, აი ერთმანეთის კოჭების გორებაში რა. რო აი ეს არ ეწყინოს, ეს რო ვთქვა შეიძლება გაბრაზდეს, აი ეს რო ჩავიცვა შეიძლება ეწყინოს, შეიძლება არ მოეწონოს და ასე შემდეგ. და ისიც ასევეა თქვენს მიმართ. ხო, რაღაც ეს არ არის ესეთი დამოკიდებულება კარგი. ნახეთ, აი აქ ქალი, ქალბატონი ჩანს როგორც იმპერატორი ქალი. ეს არის თავისებური, ეს არის რაღაცა პრინციპული. პრინციპული ქალი, რომელიც ადვილად ვერ დაემორჩილება თავის პარტნიორს. ესეთია. ადვილად ვერ დაემორჩილებს პარტნიორს. აქ დამორჩილებაც არ არის. აქ გაგებაა, გესმით? ურთიერთ გაგება. ურთიერთ გაგება. აი თქვენი პარტნიორი ჩანს ასე. თქვენი პარტნიორი ჩანს, აი ქალბატონზე ვამობ, ქალბატონი. მამაკაცი ჩანს, აი აქ ასე დაფიქრებული, გულნატკენი და ფიქრობს, რომ აი რა ვქნა, როგორ მოვიქცე, რომ მე ჩემი საყვარელი ქალის გული ბოლომდე მოვიგო. ამას ფიქრობს. კი ბატონო, ამას აკეთებს. და ვნახოთ აბა ქალბატონის პოზიცია. ქალბატონებისთვის, ქალბატონის პოზიცია ვნახოთ მამაკაცის მიმართ. მოკლედ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ, როგორც პლუსი და მინუსი.
მართალია, არის რაღაცა ნიუანსები, როცა ადამიანები ხან ვერ უგებენ, ხან კამათობენ, მაგრამ საერთო ჯამში მაინც საინტერესოა თქვენი ურთიერთობა. გესმით? საინტერესო. ერთმანეთი გჭირდებათ და ხართ. აქ ჩანს მზე, ორი ბავშვი ჩანს, ორი ბავშვი გეყოლებათ და ну, პირველში ჯერ დაოჯახება. აი, დაოჯახების თემად წამოიწია წინა პლანზე. ესე იგი, ჩვენ რაზე ვისაუბრეთ? ვისაუბრეთ როგორი ხართ მის თვალში? როგორი ხართ მის თვალში? ჩვენ განვიხილეთ, როგორც მამაკაცის პოზიცია, როგორი ხართ მის თვალში და ქალის პოზიციიდან, როგორი ხართ მის თვალში. აი ასე. ესე რომ ყველაფერი მშვიდობიანად იქნება, ყველაფერი კარგად იქნება, თავარია სურვილი იყოს და ყველაფერს გადავახავს. ქალიც და მამაკაცის თავარია სურვილი იყოს ერთად ყოფნის, პარტნიორის შენარჩუნების. აი ეს. ანუ სურვილი როცა არის, იქ სიყვარულიც არის. როცა სიყვარულია, სურვილიც არის და პირიქით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემო მეგობრებო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ძალიან საინტერესო წვილია, ძალიან. გზნობები სისავსე. ხო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მოხდება ტაროს გაშლა. თქვენ თვითონ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. აი ამ ვიდეოების ანალოგიურად იქნება პერსონალურად ტაროს გაშლაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შაბათ რამდენიმე